დიახა, ყველაზე საჭირო გადაცემა. მე ესე ვიტყოდი FM სივრცეში გადაცემა გზაჯვარედინი ეზოთერიკოს ანზო როდიშარია და თაკო მედიქიშვილთან ერთად მოგესალმებით ყველას. ის რომ ოთხშაბათი განსაკუთრებით მიყვარს და განსაკუთრებით მიყვარს 5 საათი, ეს თქვენ უკვე ძალიან კარგად იცით და რა თქმა უნდა მიხარია ის რომ მოვიდა დრო ჩვენი გადაცემის და ჩვენ სტუდიაში იმყოფება თავად ანზო როდიშარია, რომელსაც მე მივესალმები საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მსმენელს და ვუსურებთ დღის ბედნიერ პოზიტიურ სავსე განწყობას, იმიტომ რომ ცოტა ამამინდებმა ესე თქვათ ნეგატიურ ბუნებაზე გადაიყვანეს ადამიანები და შინაგანი მზე თუ არის სავსე და ესე თქვათ მნათობი, ამინდი ვერას დაგვაკლებს. და მოკლედ მე ჩვენს რადიო მსმენელებს აქვე გადაცემის საწყისში შევახსენებ, რომ თქვენ შეგიძლიათ დასვათ კითხვა, კითხვის დასმისთვის გაითვალისწინეთ, რომ აუცილებელი არის დაბადების სრული თარიღი, სახელი და გვარი, ერთი კითხვა რომელიმე კონკრეტულ საკითხზე და კითხვა დასვით live ვიდეოს კომენტარებში. მე მინდა შეგახსენოთ ის, რომ შეგიძლიათ კითხვას მოგწეროთ ჩვენს Viber ნომერზე 5926 96 7000, ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო და ასევე დაგვიკავშირდით ტელეფონის ნომერზე 2 27 47 47, იმიტომ რომ კითხვის დასმის დროს მე როგორც მივხვდი, მაინც უფრო დიდი მნიშვნელობა აქვს, როცა ადამიანი თავად გესაუბრებათ, ალბათ უფრო იმ კონკრეტულ კითხვაზე უფრო მეტად შეგვიძლიათ ვრცელი პასუხი გავცეთ, ხომ ასეა? დიდი მნიშვნელობა აქვს. იცით რა არის კითხვა, როცა ის მის ადამიანი როცა სვავს იმას, რაც მას აინტერესებს და ეს კითხვა არის სწორად ფორმულირებული. შესაბამისად პასუხი მას მოდის. ყველა ადამიანს აქვს უფლება დასვას თავისი კითხვა, რაც მას აინტერესებს, რაც დაეხმარება. როცა დაბადების თარიღი, თვე, წელი, რიცხვი გვაქვს, ეს არის გარკვეული გზამკვლევი, ანუ ვიზე ვლაპარაკობთ, რატო ვლაპარაკობთ და მისი ესე თქვა აღმნიშვნელია. ხოლო ხმა, როცა ამ ყველაფერს ემატება და ჩვენ გვესმის მისი ბედნიერი ხმის ტემპრი, ეს კიდევ ერთი დამხმარე საშუალებაა ჩემთვის, რომ არა მარტო ეზოთერიული ესე თქვა ნუმეროლოგიური გამოთვლით, არამედ ცოტათი ესე თქვა მისი ენერგოინფორმაციული სტრუქტურა შევიგრძნო და გავიგო რა ხდება მასში. ამიტომაც ეხლა რადიო არ დაიდარდოს ეთერში, რადგანაც გაქვთ ამის შესაძლებლობა, რომ 2023 წლის ნეგატიური პერიოდი და დადებითი პერიოდი გაიგოთ და იცოდეთ რა წლის მისია გელოდებათ, შეგელიათ დავკავშირდეთ და გამოიყენოთ, იმიტომ რომ ეს ყოველთვის ესე არ იქნება გარკვეული პერიოდი. ჩვენ დეკემბრამდე შევეცდებით რომ ეს გავაკეთოთ, შემდეგ უკვე სხვა მიმართულებებზე გადავალთ. და რა მაგარი, იმიტომ რომ დეკემბრამდე საკმაოდ დიდი დრო არის იმისთვის, რომ სწორი დაკვალიანება მოხდეს ჩვენი მსმენელების და ჩვენი მაყურებლების. არ დაგვავიწყდეს და გავითვალისწინოთ თვის ტენდენცია, იმიტომ რომ ჩვენ შევდივართ განსაკუთრებულად საინტერესო პერიოდში. ცაზე ახლა უცნაური ამბები ხდება, რომელიც ყველაზე გავლენას ახდენს თითოეულ ჩვენგანს, ან განსაკუთრებით ახდენს მსოფლიო დონეზე. მაგრამ ნახეთ, ჩვენი იმ პერიოდში ვართ, სადაც ეხლა ახალი საქმეების წამოწყება, ახალი მიმართულებით ჩვენი ენერგიის ჩადება, ძალის, იმპულსის გაღვიძება რაღაცა სტრუქტურის საქმის მიმართ არის საკმაოდ რთული, შესაბამისად სარისკო და ნეგატიურად შეიძლება აისახოს მომავალზე. ამიტომაც შემდეგი ერთი თვის მანძილზე ისევ და ისევ ვიმეორებ, რომ წარსულის მოგვარება, წარსული შეცდომების გამოსწორება, გადახედვა თუნდაც თქვენი საქმიანობის გაუნჯობესება, იმ პრობლემების და შეფერხებების აღმოფხვრა ურთიერთობებში თუ ნებისმიერ სხვა საქმეში, ჯანმრთელობასაც ეს ეხება, უფრო მიზანშეწონილია და სწორია, უფრო დადებით ზემოქმედებას იქონიებს მომავალზე, ვიდრე ეხლა რაღაც განსაკუთრებული ახალი იმპულსების ჩადება. გარდა ამისა, ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ წინ გველოდება დაბნელების კოლიდორი, რაც იმას ნიშნავს, რომ მზე და მთვარე თავის ბუნებრივ მდგომარეობას ეს ორი მნათობი იცვლის და შესაბამისად ხდება ცოტათი უცნაური გამოვლენების, რაც ადამიანების ფსიქოემოციურ ხასიათობრივ მაჩვენებლებზე იქნება. აისახება, რა თქმა უნდა, და ქვეცნობიერი დაიწყებს იმ ნეგატივის აღმოყრას ამ თავისუფლებას გარეთ, რაც ხელი შემშლელია მისთვის და ჯანმრთელობის პრობლემების კუთხით
კუთხითაც. მე ეტყობა მაგ პერიოდში ვარ ახლა. შეიძლება. ჯანმრთელობის მდგომარეობაც საკმაოდ რთულდება ხოლმე ამ დროს, იმიტომ რომ ის მაჩვენებლებია, მაგალითად თუ რამე საწყის მდგომარეობაში არის, ეს ამძაფრებს და გვიჩვენებს. ეს ცუდი არ არის. პირიქით, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ თავი დავიცვათ, გამვიკურნოთ, გამთავისუფლდეთ, ასევე ფინანსური პრობლემებიც. ხო თუ სადმე არის გარღვევა, სადმე არის პატარა პრობლემა, ეხლა მოგვეჩვენება ძალიან დიდ პრობლემად. ისევე როგორც ურთიერთობებში, ხო, თუ არის მაგალითად მცირეოდენი შეუთანხმებლობა, შეუთავსებლობა, ან რაღაც, ეს ძალიან გლობალურ, ასე ვთქვათ, სურათში დაგვანახებს ამას, რომ თითქოს ნერვი აღარ გვაქვს, აღარ შეგვიძლია, დავიღალეთ და ასე შემდეგ. ამიტომ რეკომენდაცია არის ის, რომ არ ავყვეთ. ნახეთ როგორ არის, საგრძნობი პერიოდი არის დეკემბრის პირველამდე, ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, აქტიურად გრძელდება, ამიტომაც აი ამ წლის ბოლომდე ცოტა ისეთი სტრუქტურული პერიოდია, როცა სოფლიო დონეზე მოქმედებს იმ, მოდით ნეგატიური არ დავარქვათ და რატო არ დავარქვათ, გეტყვით. ნახეთ, დღეს მოყვება ღამე, ხო, ზაფხულს მოყვება ზამთარი. შესაბამისად, ეს ყველაფერი კარგ ამბავს, მოყვება ცუდი ამბავს, ცუდ ხასიათს, კარგი ხასიათს, ასე შემდეგ. ხო, ჩვენი სამყარო ესეა მოწყობილი, სულ უნდა იყოს კონფლიქტში, რომ განვითარდეს, სულ უნდა იყოს გარკვეული, ესე ვთქვათ, ეს დუალობის პრინციპი, და თუ ეს დღე და ღამის პრინციპი არ არის დაცული, ხო, გლობალურადაც და ინდივიდუალურადაც, სამყარო ვერ ვითარდება. შესაბამისად, ის პრობლემები, რომელიც ახლა მსოფლიო დონეზე არსებობს, რა თქმა უნდა, წინ წამოიწევა უფრო პრობლემატური გახდება, მაგრამ ეს არის ფონური მდგომარეობა, რაც იმას გვანიშნებს, რომ რაღაც ახალი საწყისის მდგომარეობაში, რაღაცა სიკეთის დიდის მოლოდინში, ჩვენ ახლა ეს პრობლემები უნდა გადავიტანოთ და როგორ მოვიქცეთ ყოველი ჩვენ. უმკლავდეთ, ან როგორ უნდა მოვახერხოთ ის, რომ ინდივიდუალურ დონეზე უნდა დავიწყოთ პრობლემის მოგვარება. ყველამ ჩვენი სახლის წინ უნდა დავიწყოთ ორმოს ამოვსება. ჩვენი მუშაობა უნდა იყოს სტრუქტურული. ჩვენი ყველა ინდივიდი, როცა თავის თავზე იზრუნებს, იფიქრებს და იმ პრობლემებს მოაგვარებს, რაც არის, ესე ვთქვათ, ეს ჩვენი პირადი, სამყაროს ეს ყველაფერი დაეთყობა. სამყარო იქნება სხვანაირი. ხო, როგორ იქნება ქვეყანა, როგორ იქნება სახელმწიფო? ხო, ყველა ინდივიდი არის ამის შემადგენელი, მისი შვილები, წარმომადგენელი, წერტილები ვართ და მე ეს ერთ მთლიან ორგანიზმად ივსება. ნახეთ, რა ხდება სახელმწიფოში, იქნება ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ცვლილებები შემდეგი პერიოდის მანძილზე. ეს პირველად რადიო არდაიდერდოს ეთერში ვთქვით, შესაბამისად ეხლა ამ მიმართულებით ვისაუბროთ ცოტათი. სწორედ ეს ცვლილებები, რომელიც მე თქვენ გეუბნებოდით წინათ, რომ 13-დან იწყება სირთულეები, ხო? კიდე იყო საკმაოდ რთული კვირა, თუნდაც წინა კვირაზე რომ ვისაუბროთ, ძალიან ბევრი ნეგატიური. ძალიან ბევრი ნეგატიური ამბავი დაიწყო და ჩვენ ეს ვაანონსებდით, რომ 13-დან ეს კვირა იქნებოდა ესეთი რთული, მივხვდით ეს სახელმწიფო დონეზე როგორი გამოვლენა იყო ამ ყველაფრის. შემდეგი პერიოდის მანძილზე სამწუხაროდ ესეთი სცენარები კიდევ განმეორდება, ანუ არის დატვირთული პერიოდი, ამიტომაც სახელმწიფო ლიდერებს, მათ შორის სხვა ოპოზიციურ მიმართულებებს და არა მარტო, ურჩევთ, რომ აი ამ პერიოდის მანძილზე მაქსიმალურად სიმშვიდე შეინარჩუნონ, იმიტომ რომ შეიძლება ისეთი რაღაცა გაპრობლემდეს, რაც, ეს თქვათ, მართვას აღარ დაექვემდებარება და სტრუქტურა ეს მართვა, როცა ხელიდან გაგექცევა, შეიძლება ამ ყველაფერმა უფრო დიდი პრობლემა წარმოშვას, ვიდრე ჩანაფიქრში არსებობთ. საინტერესო რჩევებია, სხვათაშორის მეც რამოდენიმე დღის წინ ჩვენს ფეისბუქ გვერდზე, არ დაიდარდოს გვერდზე და ჩემს გვერდზეც, ზუსტად ჩვენი ერთ-ერთი გადაცემა გადავაზიარეთ, სადაც იყო სწორედ აი ამ პერიოდზე ნათქვამი და რა საკმაოდ მძიმე პერიოდიც აღმოჩნდა და ფაქტიურად დაიწყო კიდეც, როგორც აღნიშნეთ და წინასწარ მეტყველეთ, წინასწარ გავთვალოთ, როგორც იყო, კი ბატონო, ნათქვამი. ნახეთ, ჩვენ რა გვჭირდება? ეს პერიოდი ხო შემთხვევით არ ხდება? ადამიანები იცვლიან
ყველაფერს. სახელმწიფო იცვლის, აი როგორც გველი თავის კანს იცვლის და ახალ სხეულში შედის, ხო, ახალ გადასხვაფერდება, ესე გადასხვაფერდება ჩვენი სამყარო. თუმცა ისე ვიმეორებ, რომ ამ გადასხვაფერებაში ყოველი უჯრედი არის თანამონაწილე, ანუ ჩვენ ყოველი. და რა თქმა უნდა, ამ სტრესულ, დაძაბულ, ნეგატიურ გარემოში, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, ეხლა საჭიროება მოითხოვს ის, რომ დავფიქრდეთ ყველა ჩვენ ინდივიდუალურად, საიდან მოგვზდევს ეს პრობლემა და ავიღოთ პასუხისმგებლობა ამ ყველაფრის მოგვარებაზე. ვერავინ ვერ გვიშველი, სანამ ჩვენი საკუთარი თავის გადარჩენას ჩვენ თვითონ არ დავიწყოთ. და ეს პერიოდი გრძელდება, ესე იგი ეს საკმაოდ ნეგატიური და რთული პერიოდი გაგრძელდება კიდევ უახლოესი ერთი თვე, ხო? ანუ დეკემბრამდე იყო ეხლა. დეკემბრამდე გაგრძელდება, კი. ეხლა არის მაქსიმალური, ასე ვთქვათ. ნახეთ რა არის პირველი, რასაც შეეხება ეს გლობალურ მასშტაბში, ეს არის ფინანსები. ეს არის სახელმწიფოებრივი, ასე ვთქვათ, ეკონომიკური მდგომარეობა და მისი ცვლილებები, რისი, ესე ვთქვათ, ცვლილების ამბები ეხა დაიგეგმება, ანუ როგორ უნდა შეიცვალოს, როგორ უნდა გამყარდეს, როგორ უნდა განვითარდეს. ამიტომაც ფინანსური ბაზარი მთელ მსოფლიოში ამ პერიოდის მანძილზე სწრაფ ცვლილებას განიცდის. ეს სწრაფი ცვლილება, რა თქმა უნდა, ხვდებით იმას, რომ პირველ ფორმებში პოზიტივთან არ იქნება ასოცირებული. ამიტომაც, ხო, ვეცადოთ, რომ ამან არ გამოიწვიოს განსაკუთრებული ემოციური დისბალანსი და რაც ეხლა ყველაზე ესეთ გამომყარებელი შეიძლება შეიქმნას აი ამ ფინანსურ ცვლილებებში, როცა შეცვლის მატერიალურ ხედვას, ბაზის და განსაზღვრას მთელი სამყარო, არის ჩვენი, ასე ვთქვათ, ფინანსური მდგომარეობა სადღაც იყოს გამყარებული იქ, სადაც ამ სირთულეებში არ შეეხება ეს ამბავი. ნახეთ, ინფორმაცია, მედია, მათ შორის გაზეთები, ჟურნალები და სახელმწიფო სხვადასხვა ქვეყნის სახელმწიფო, ასე ვთქვათ, არ მინდა ის ცუდი სიტყვა თქვა შესაბამისად, არის რა, ქმნიან კონკრეტულ ბაზას, ხო, კონკრეტულ ამბავს. წინა წარსულში, როცა ჩვენთან მოხდა გარკვეული ფინანსური ცვლილება, ხალხმა დაკარგა ფული და ასე შემდეგ, მოხდა იმიტომ, რომ შეიქმნა ისეთი ინფორმაციული გარემო, ირგვლი, რომ ყველამ დაიწყო თავისი, ასე ვთქვათ, გადარჩენაზე ზრუნა და დაავაწყდა სახელმწიფო და სახელმწიფო შესაბამისად მაგ დროს მოხდა. აი, ვერ ვარ მოხდეს, ეხა ჩვენ უნდა ვიფიქროთ, როგორ გადავრჩეთ ამ პერიოდში. სწორად, ყველა ვარიანტში გადავრჩებით, ნუ გეშინიათ მაგისი სამყარო. ეს პერიოდიც, ესე იგი, ბაზისთვისა მალე გაივლის. მოდის წინ, ბევრად აღშენებლობის, საქართველოს გაბრწყინების და მაგრამ ეს ყველაფერი ცოტა შორეულმა მოვალში? არც ისე შორეულში, ჩვენ ყველანი შევძლებთ, რომ ამითი დავატყვეთ ძალიან მალე. უბრალოდ რაღაცები უნდა სწორად გადავიაროთ. ახლა ჩვენ ან გავალთ ფონს, ავალთ მაღლა, ან დავრჩებით იქ, სადაც ვიყავით და მე ფიქრობ, რომ საქართველოს სულა და აქვს რესურსი, რომ გავიდეს იქ, სადაც უნდა იყოს. თითოეულმა ჩვენ გადმოდა შეიტანოს წული, ამას ვერც ერთი ლიდერი, ვერც ერთი ორგანო ამას დამოუკიდებლად ვერ გააკეთებს. ისე ვიმეორებ, თუ თითოეული ადამიანი ამ პროცესში არ იქნება ჩართული ინდივიდუალურად საკუთარ თავზე ზრუნვით, არა რამე სხვა ზგულის, ხომ ამ შემთხვევაში საკუთარი თავი, საკუთარი ოჯახი, საკუთარი ცხოვრების შეცვლით და იმ ნეგატიური მაჩვენებლების ამოვსებით, რომელიც ხელს გვიშლის. ამიტომაც გაითვალისწინეთ, შევდივართ დაძაბულ პერიოდში და ეცადეთ, რომ ამ პერიოდში საკუთარი თავი შეინარჩუნოთ, სწორ დაკონტროლოთ და შევეცადოთ, რომ დიდად არ აუყვეთ ხომ ემოციებს. ალბათ სხვადასხვა რეკომენდაციებს აუცილებლად მოგცემთ ამ პერიოდის მანძილზე. განსაკუთრებით ეხლა ჩვენ გვეწყება ესეთ საინტერესო პერიოდი, მე თქვენ წინათ სანთელთან დაკავშირებით დავაანონსეთ, რომ აი წარსული შეცდომების გამოსწორების, წარსული შეცდომების გარდაქმნის, განთავისუფლების პერიოდი იყო და რა თქმა უნდა ეს სანთელიც და ეს პერიოდი არის ოქტომბრის ბოლომდე, თარმე როგორც ვიცი, ხო? ოქტომბრის ბოლომდე და ჩვენ ეხლა გვექნება ძალიან მალე ესეთ დამხმარე საშუალება კიდევ ერთი შავი მაგიის საწინააღმდეგო, ისე ვაღნო, შავი მაგიის საწინააღმდეგოთ, რომ ყველა ის ზემოქმედებები,
რომ გავიდეს, აი ასეთი სანთელი იქნება, რომ ადამიანებს შეეძლოთ დაიცვან საკუთარი თავი, ჯანმრთელობა, ოჯახი, ესეთი მავნე ცუდი ზემოქმედებებისგან და დღეს, აი ბოლო პერიოდში ჩვენ წინ საუბრობდით, რომ მომძლავრდნენ ადამიანები, რომლებიც აი ამ ცუდი ზემოქმედებით ერთმანეთს აზიანებენ. ჩვენ რო არ დავზიანდეთ და ვინც კარგ მხარეს ვართ, ნათელ მხარეს ვართ. ამ სანთლით ეხლა როგორ უნდა მოხდეს ამ სანთლის გამოყენება, ანუ ერთჯერადი არის რა პერიოდი მოქმედებს ეს სანთელი? ამას უკვე შემდეგ გადაცემაში მე სრულად მოგიყვებით და ძალიან კარგი, კი. და არ დაგვამოწყდეს. და ეს სანთელი, ანუ ჩვენ ეხლა წინა სანთელს ზევისაუბრეთ, რომ ის იყო თქო ოქტომბრის ბოლომდე, ხო, ვინც შეიძლება და ვინც გამოიყენებდა და წარსული თემებისგან გათავისუფლდებოდა ამ ცუდისგან, რაც მის ცხოვრებაში წარსულში და ის იგივე ის დანაპირები, რომელიც მას ჰქონდა ნათქვამი ამ თვით ადამიანისთვის და ამ სანთლის შემთხვევაში, ანუ ჩვენ მსმენელებს დამაყურებელს აქვთ ხო დრო? 25 ოქტომბრიდან 25 დეკემბრამდე პერიოდი. ო, დიდი დრო, ორი თვის განმავლობაში. ხო, ორი თვის განმავლობაში იქნება პერიოდი, როცა ამ სანთლის გამოყენების შესაძლებლობა ექნება. ეხლა ჩვენ მაგიაზე ვსაუბრობდით, ძველ ჩვენ სოდვებზე, წარსულზე, რომლისგანაც ფაქტიურად ის სანთელი ვინ შეიძინა და მე მქონდა ბედნიერება იმისა, რომ მეც გავთავისუფლდი ამ ძველი დანაპირებისგან და ეხლა რატომღაც კითხვა გაჩნდა და ძალიან ბევრ რადიო მსმენელსაც აინტერესებდა, რამოდენიმეჯერ ვკითხეს გადაცემის ფარგლებში სულებთან დაკავშირებით, იგივე ბავშვობაშიც ხშირად ჰქონია ბავშვებს ის მომენტი, რომ აი რაღაცა ეს თეფშის დატრიალება უნდა მოხდეს, სულის გამოძახება და თითქოს მართლა გვესმოდა რაღაცა ხმები და ასე შემდეგ. ეს როგორ აისახება ბავშვებზე, რომლებიც ამას აკეთებენ, იგივე ეს მოყვება თუ არა შემდეგ რაღაც გარკვეული წლების განმავლობაში ადამიანებს ჩვენ ცხოვრებაზე თუ აისახება და რამდენად სწორია ამ ყოველთვის გაკეთება? გასაგები, ხო, რთული კითხვა არის, მრავალფენიანი კითხვა არის. ნახეთ რა არის, ბავშვები, რომელიც თავიდან ეხებიან ესეთ მისტიურ სამყაროს, გარკვეული გამოცდილების მიღება უნდათ და სურთ და დაამტკიცონ საკუთარი თავისთვის, რომ არსებობს თუ არა იმ სამყაროში ცხოვრება, სული მოდის თუ არა, ეკონტაქტება თუ არა და ნო ესეთი მისაღები გავრცელებული ფორმით, ეს უიჯის დაფა იქნება თუ ეს ქართულად დაწერილი რაღაც ფორმატზე ასოებით, ცდილობენ რომ ეს თავისი მეც გამიკეთებიო. სხვადასხვა ვაღიარებ, პატარა ვიყავ, როგორ მოხდა ეს, ხომ როგორი სახით ვაკეთებდით, ეგ არ მახსოვს, მაგრამ თითქოს რაღაცები ემთხეოდა და მართლა ისმოდა იქიდან ხმა, ან კარადის კარი იღებოდა, ან ასე შემდეგ. ნუ ქონდა პირადად მეც შეხება და ხო, ეს არის ეს შეუცნობელი შეცნობის სურვილი, ხო, ეს ძალიან ძლიერი ბავშვების სურვილი არის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბავშვები ამ მომენტში მაინც დაცულები არიან, იმიტომ რომ იზეციური ძალები, იზეციური მფარველი ძალები, მათი წინაპრები და ასე შემდეგ, აი ამ მდგომარეობაში თითქოს აი ამ ინტერესში ამ ბავშვებს იცავენ და არაძლევენ იმ მავნე სულებს, რომ მათი ფსიქიკური ენერგია, ჯანმრთელობის ენერგია დააბინძურონ. რა თქმა უნდა, თუ ამას არ აქვს ესეთი მუდმივი სახე, რომ აი ყოველდღიურად მსგავს სპირიტუალურ სიანსებს მიმართავთ. ნუ შესაბამისად ერთხელ ან ორჯერ გარკვეული სწორი რეკომენდაციების დაცვით, თუნდაც ესეთი ინტერესის დაკმაყოფილება სავსებით ნორმალურია, ისე ვთქვით, რომ აი თქვენს თურმე გაკეთებული ქონიათ და ალბათ ყოველას რაღაც დონეზე აი ამ მდგომარეობაში შეხება ქონია, ერთხელ და ორჯერ საზიანო არ არის. ახლა ნახეთ, ჩვენ ხო არ ვიზახეთ რაღაცა პროფესიად გექცა, ეხლა ძალიან ბევრისგან გამიგია, რომ თქო იგივე ხდება ხალხის მისვლა იქ, იმიტომ რომ ისინი პირდებიან, რომ რაღაცა ოჯახის წევრებს გამოიძახებენ და ასე შემდეგ. კი, ნახეთ რა არის, სამყარო დაცულია, საკმაოდ დაცულია მსგავსი დილიტანტური შეხედულებებითთან და არა ჯანსაღი, არა ჯანმრთელი შეხებისგან. ისეთი ადამიანი, ისეთი ბავშვი თუნდაც, ან ისეთი მოზარდი, რომელიც სულიერად, ფსიქოლოგიურად, ემოციურად მზად არ არის მსგავსი სწორი აღქმისთვის და შეხედულებებისთვის, ან შეგრძნებისთვის, მასთან ეს რაღაცები არც მოხდება და არც მოვა.
ნახეთ, რაც არ უნდა შეეცადოს ახლა მოზარდი 22 წლამდე ან ასე შემდეგ, თუ მას სწორი ცნობიერების ზონე არ აქვს, გამოიძახოს მაღალი ერარქიული სული, ნუ ეს თქვი ბნელი ან ნათელი, ამას მნიშვნელობა არ აქვს, ასე ვიზუალურ ფორმატში ეს დაინახოს, ხო, მას ეს არ გამოუვა, იმიტომ არ გამოუვა, რომ ამას დაშვება ესეთი მარტივი არ არის, ხო? ჩვენ ამა ყველაფერს დიდი და თითქმის შესწავლა ჭირდება, მომზადება ჭირდება სულიერი და ასე შემდეგ. და პირველ რიგში თუ გამოუვიდა ვინიცობა და მიხვდება, რომ სწრაფად უნდა შეწყვიტოს მსგავსი აქტივობა. ამიტომაც ნახეთ, სამყარო მოწყობილია ისე, რომ აი ეს მარტივი სულებთან კონტაქტი თუნდაც სიზმარში ჩვენ წინაპარი მოუხმეთ და ვთხოვეთ, რომ გეხვეწები, დამეხმარე, აი ეს მჭირდება, აი ამ პრობლემის გადაწყვეტა მირჩიე რამე ქთხოლმომეცი მიმართულება და ასე შემდეგ, და იმ სიყვარულის ენერგიით მიმართეთ თხოვნით და შემდეგ სიზმარში ვნახეთ ჩვენი მშობელი ან ასე შემდეგ ბებია, ბაბუა და სხვა წინაპარი, ამაში ცუდი რა შეიძლება იყოს. ხო, მაგრამ აი ხო ამბობე, რომ გარდაცვლილთან ერთად თუ ხარ რაღაცა ერთ ოთახში, არ არისო კარგი, ანუ იმას ნიშნავს, რომ იმ გარდაცვლილს მიღებხარო თან. იგივეს ვამბობ, თბილისში ამაზე კიდე გადავალ, ნახეთ, ერთ ოთახში როგორ იქნებით, ხო, შენ თუ იძახებ და შენ წინაპარს უძახე, ვინცაც უყვარდი, ვინც შენ გიყვარდა, ხო, ის როგორ დაგაზიანებს, ეს სიყვარული კაც მოქმედებს და მას რა თქმა უნდა უნდა დაგეხმაროს. თუ ამბობე, რომ აი რაღაცა მიცვალებს, თუ მიყვები, თუ გეძახი სიზმარში, ესო ძალიან ცუდი არისო. ნახეთ, როგორ არის, ეს კიდე ცალკე თემა, ეს სიზმრების თემა არის უკვე. იგივეს ამბობთ, ისეთ ამას რა თქმა უნდა, აი ამ ეს თქვათ მიმართულებას არ უნდა მივცეთ ყოველდღიური სახე, ხო, აი ზრა ქვია ნაყინი ვიყიდო თუ ზეთი, ამასაც რა თქმა უნდა სულ არ უნდა შეაწუხოთ, მაგრამ როცა მნიშვნელოვანი გასაჭირი გაქვთ, პრობლემა გაქვთ, ხედავთ რომ ჯანმრთელობის პრობლემა აქვს თქვენ ან თქვენ შვილს, რატომაც არ უნდა მოუხმოთ ჩვენ წინაპრებს და ვუთხრათ, რომ ახლა ადექით ყველამ და დამეხმარეთ, იმიტომ რომ აგერ ჩემ შვილს უჭირს და მჭირდება სწრაფად ვიპოვო გამოსავალი, აბა ვის უნდა მივმართოთ, ხო? რა თქმა უნდა, ეგ მისაღები პრაქტიკაა, მაგრამ იცით რა არის, იგივე ამბობ, არ მოვა ესე არც სული, არც სხვა არსება, არავინ, თუ ადამიანს ეს არ ჭირდება, თუ ეს დაშვება ღმერთისგან არ მოხდა. ამიტომაც იგივე, ერთი ღერი თმა არ ჩამოცვიდება ადამიანს, თუ ეს არ არის ნება ღვთისა. კეთახმები. კი ბატონო, რაც შეეხება მეორე გარდაცვლილ ადამიანთან ცხოვრება, ნახევარი თბილისი დგას სასაფლაოების ირგვლივ, ცენტრალურ უბნებში, ცენტრალურ ადგილებზე, ყველა ირგვლივ, ხო, აგერ კორპუსი არის 4, აგერ სასაფლაო არის. სასაფლაო, კი. ხო, სად ვიმალებით, აბა ჩვენ ახლა მე აქ თბილისში თუ წახვალთ, ხო, ყველა ადგილას, ყველა უბანში არის უზარმაზარი სასაფლაოები და მათ გვერდზე ხალხი ცხოვრობს, ხო, თუნდაც აგერ ახლოს ჩვენთან, ხო, ამიტომაც სად ვიმალებით, ხო, თუ ესე გეშინიათ, რა თქმა უნდა, ეგ ცხოვრება არ არის სასურველი და სასიამოვნო, იმიტომ რომ გულს სიხძართა დაავადებებს იწვევს მსგავსი ადგილი, ხო, ფსიქოლოგიური პრობლემები და ასე შემდეგ, მაგრამ ცირა მაშინ არ უნდა მისცეს უფლება იქ აშენდეს, არ უნდა მისცეს განაშენების უფლება, ეს ტერიტორიები უნდა იყოს შეზღუდული გარკვეული ტერიტორიის მანძილზე, მაგრამ ხდება, მასე არ ხდება, ხო, აგერ დგას, აგერ სასაფლაო, აგერ ეკლესია არის და აგერ კორპუსი არის, პირდაპირ ეზოში იყურება, შეიძლება, არ შეიძლება, მაგრამ აბა, მაგრამ რა ვქნა? ხო, ცხოვრობ. ხო, ამიტომაც არის, მე მკითხებოდნენ ადრე, რომ თბილისში ნეგატიური ენერგიები არისო ბევრი და ადამიანები ამას განიცდიან და რა თქმა უნდა, განიცდიან, ნახევარი თბილისი აგებული არის ისეთ ადგილებზე. რამოდენიმე წინა გადაცემის დროს მე მგონი ერთ-ერთი მიღმავსაობა იყო, რომ არის რაღაცა, მაინც ეს ბოლო პერიოდია უფრო მეტი ნეგატივი ვიდრე იყო საქართველოში. რა თქმა უნდა, ნახეთ, არის ადგილები, რომელიც საცხოვრებლად არ ვარგა. ჩვენ წინაპრები იმიტომ კი არ ცხოვრობენ შეზღუდულად, ან ამ შემთხვევაში კონკრეტულ ადგილებისთვის ირჩევდნენ სავამტყოფოსთვის, კონკრეტულ ადგილას ციხეებისთვის, ცალკე ადგილს, ხო, იქ ცხოვრებას არ ურჩევდნენ სხვებს, იყო ესე თქვა სწორი ადგილები, სადაც საცხოვრებელი იყო და ასე შემდეგ, და სასაფლაოები მოშორებით იყო ეკლესიები, სასაფლაოებთან ახლოს იყო და ასე შემდეგ. იმიტომ კი არ იყო, რომ ეს უგონოები იყვნენ, არამედ სწორი ფორმულირება იყო ისე, რომ ადამიანი ეცხოვრა ცოცხალთა სამყაროში და ეს სამყაროები ყოფილიყო ეს ვთქვათ ცოტა განრიდებული. დღეს ჩვენ როგორ ვქაოსი ქაოსი არის სრული, ყველაფერი ერთმანეთში არის არეული. საშიშია თუ არა ეს კითხვა ისმის? საშიშია, რა თქმა უნდა.
და ალბათ სწორედ ამიტომაც არის ამდენი ნეგატივი. კი. იგივე სამამტყოფოს გვერდით, ხო? ნეგზართული და ასე შემდეგ. ხა კიდე არის ეს ფსიქიატრიული ადრე იყო და იქ ხა დიდი корпуსები საშიშია თუ რა თქმა უნდა საშიში. ანუ ეს ლოკაციები არ არის კარგი. არ არის კარგი. სწორედ ჩერჩეული. სწორად უნდა იყოს ჩერჩეული ადგილი. გააჩნია კიდე ვინ ცხოვრობს მან, ხო? ჩემნაირი ხალხისთვის, ხო? ფოლგანი ცხოვრობს, იმიტომ რომ მე შემელე ჩემი სახლი, ჩემი სივრცე დავიცვა და ისე მოვაწესრიგო რომ ხო, მაგრამ ჩაულებრივ ადამიანს ალბათ გაუჭირდება, ხო, ესე გაუჭირდება და საზიანოა განსაკუთრებით ბავშვებს, ამიტომაც მე ხშირად ვამბობ რომ შეამოწმეთ თქვენი საცხოვრებელი ენერგეტიკულად, რამდენად სწორ ადგილას არის, რამდენად სწორად ხდება იქ თქვენი განვითარება. ხო, მაგრამ აი ადამიანს თუ არ აქვს ფინანსები და არ შეუძლია რომ ეს სახლი გადაცვალოს უკეთეს სახლში, ის რომ უკეთეს ადგილას მდებარეობდეს ლოკაციაზე ის სახლი, მაშინ ამ შემთხვევაში რა უნდა უქნათ? თუ კი მივედით იმ დასკვნამდე, რომ ეს ის ადგილი არ არის, სადაც უნდა იცხოვრო და სადაც იქნები შენ ფინანსურად კარგად, ბედნიერი, აყვავებული და ასე შემდეგ. მაგისთვის ვარ ჩვენ, რომ ეს ადამიანებსაც მივცეთ დახმარება და ანუ ამ ადგილას შეგვიძლია რომ გამოვასწოროთ სიტუაცია, თუ ის რომ მაინც უნდა წავიდეს ამ ადგილიდან. ერთი ადამიანი არ არის დაბადებული იმისთვის, რომ ჭირში იყოს. ყველასთვის არსებობს გამოსავალი, ხო? შესაბამისად, თქვენ გინახავთ და ალბათ წაგიკითხავთ ბევრი ადამიანი, რომელიც ცხოვრდა გაჭირვებაში და დღეს არის არც ისე ცუდ ფინანსურ მდგომარეობაში, ამიტომ აქ თან გამოსავალი ყოველთვის არსებობს. მაგიტომ ვარ ჩვენ რომ მივცეთ მიმართულება და დავეხმაროთ. და სწორი ლოკაცია შეირჩევა მეგობრებო. ეს განაჩენი არ არის ცხოვრობ რო პრობლემაში ხარ, ჯანმრთელობის პრობლემა გაქვს, ან ესე ვთქვა, დღეს რაღაცას ვერიხდი, დღეს რაღაცა არა გაქვს. ეს მოცემულობა არის. იმისთვის რომ შეცვალო შენი ცხოვრება, აბა. აი შეიძლება ვისაც დღეს აქვს, შეიძლება ხვალ მას არ კონდეს, იმიტომ რომ ვერ შეძლოს ამ ყოველფრის გაფრთხილება და დაფასება. ხო, მასია. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, რითმულია ცხოვრება, ეს დახტეს. მოდით ჯერ პირველ რიგში გავესაუბროთ რადიო მსმენელს, რომელიც დაგვიკავშირდა ტელეფონის ნომერზე 2-27-47-47. საღამოს პირდაპირ ეთერში ვართ. საღამომშვიდობისა თაკო. მე დაიცოდეთ როგორ ველოდები ამოთხშავად დღეს. მადლობა. მადლობა თქვენ ამ ბედნიერებისთვის. თქვენც მადლობა. თქვენი სახელი? ბატონო? სახელი თქვენი? ნელი. ნელი. ბატონო, თქვენი სახელის გარდა დაბადების თარიღი და ჩემი სახელი გავდა დაბადების თარიღი 1964 მე-4 თვეა, მაგრამ მე ხარამეზე გიკავშირდებით. 1990 წელი არის ჩემი შვილის დაბადების წელი, 13 ოქტომბერი. და მაინტერესებს მისთვის 23 წელი როგორ იქნება და რომელი ქვეყანა არის მისთვის წარმატებული ქვეყანა. ეხლა რა მეინც არის? წარმატების მომტანი. ეხლა რამდენი წლის არის? 32 წლის. კარგი. მადლობა, კარგად ზრუნდებოდეთ. ნახვამდის. მადლობა ზარისთვის. მოგწერეთ ასევე Viber ნომერზე 5-6-4-6-7000 და ჩვენს Facebook გვერდზე რადიო არ დაიდარდო. ნახუთაბა. აჰა, ძალიან კარგი. ესე იგი, პირველ რიგში, რაც დაბადების თარიღში ჩვენ ვხედავთ სახელი დამოვიწყდა, მაგრამ ალბათ ნელის ვაშვილი, ხო? შესაბამისად, დაბადების თარიღში გვხვდება შემდეგი სირთულეები, რომ ამ ადამიანს არ შეუძლია წარმატების ენერგია შეინახოს, გაამყაროს და ყოველ შემთხვევაში აი ამ შენარჩუნებულ მიღწეულ ეტაპებზე დააშენოს ახალი წარმატების ენერგია. სულ უწევს დაიწყოს თავიდან და ეს ერთგვარად დამღლილია. ამიტომაც ეს ქაოსური მდგომარეობა, მუდმივი, ასე ვთქვათ, განულება და მე ისევ ახალი მიზნების და შედეგების დადება რომ არ მოხდეს, საჭირო იქნება რომ მის დაბადების თარიღში გარკვეული, ასე ვთქვათ, ცვლილებები შევიტანოთ მის ენერგეტიკაში. რა შეეხება შემდეგ წელს, ანუ 2023 წელს, წელი არის ცვლილებების,
უცხოეთთან კავშირი თუ ესე ვთქვათ, მას სურვილი აქვს და აქვს სურვილი რომ წავიდეს ესე ვთქვათ საცხოვრებლად, სამუშაოდ თუ სასწავლებლად, ამის მნიშვნელობა არ აქვს. კარგი პერიოდია, უწყობს ხელს, უბრალოდ უნდა იყოს განსაზღვრული თვეები, ამიტომაც მარტამდე ეცადოს, რომ ესეთი გადაწყვეტილება არ მიიღოს. მარტის შემდეგ უკვე მაისიდან ამ შემთხვევაში აპრილი მაისი ან შემდეგი თვეების მანძილზე შეუძლია მსგავსი აქტივობები დაკავდეს, მაგრამ თავი უნდა შეიკავოს. რაც შეეხება კონკრეტული ქვეყანა, რომელიც მისთვის უფრო ესე თქვა წარმატებული იქნება, ცოტათი რთულია ესე ამოვიცნოთ, იმიტომ რომ უფრო გლობალური შესწავლა ჭირდება ამ ყველაფერს, მაგრამ ალბათ უფრო ნეიტრალური და პატარა ქვეყნები, რომელიც ეს თუ გამოირჩევა სითფოთი, ხომ, ტემპერატურული, ეს ვთქვათ, საშუალო სითფოთი და არ არის ძალიან დიდი, ეს ვთქვათ, სიცე, იმიტომ რომ მის დაბადების თარიღში თოთ ნაკლებობა არის მზის სასიცოცხლო ენერგიის და ჯანმრთელობის პრობლემები რო არ შეექმნას, ამიტომ უკეთესია თბილი ცხელი ადგილები აიხსნას. თუმცა საქართველოც არ არის ხო ცუდი? საქართველოს არ არის მისთვის ცუდი, შეიძლება ესე ვთქვათ კონკრეტული რეგიონში ცვლილებაც, კონკრეტული ესე ვთქვათ მაგალითად გადავიდეს სხვა ადგილას სამუშაოდ, ასე შემდეგ მისთვის შეიძლება ბევრად წარმატებულიც აღმოჩნდეს. ვიდრე რომ წავიდეს ემიგრაციაში. მაგრამ ნახეთ, მარტამდე არ უნდა მიიღოს ეს გადაწყვეტილება. მარტის ამბები უნდა გადაილახოს და მეორე უკვე მარტივად შეუძლია რომ მიიღოს მსგავსი გადაწყვეტილება. დაბადების თარიღი ცოტათი შესაძლებელია. და ეს შეცვლა როგორ უნდა მოხდეს? ამ შემთხვევაში უნდა მოხდეს სპეციალისტთან დაკავშირება, სადაც თვითონ ალბათ ვერ შეცვლა. დაბადების თარიღში არის რაღაც სირთულეები, რომელიც უნდა შეივსოს, სიცარიელები, რომელიც უნდა ვთქვათ გასწორდეს. თუ ყველაფერი ისე იყოს მარტის მერე, რომ კმაყოფილი დარჩეს და იყოს ბედნიერი. რა არის აქ მთავარი, რომ არ დაკარგოს ყოველთვის ის, რასაც აშენებს. ანუ როცა ადამიანს უთავს შენარჩუნება რომ შეძლო, ხო? უნდა იყოს გარკვეული მაგნიტი მის ცხოვრებაში, რომელიც ინარჩუნებს, ამყარებს მდგომარეობას და უკვე ადამიანს საშუალება აქვს, რომ ამაზე დააშენოს თავის წარმატება და უფრო კარგად და ბედნიერად იყოს. წინსვლა რომ იყოს და ბედნიერება. 25-06 1983 წელი, ზოგადი, კოტე, ну კონსტანტინე. ზოგადი, ესეც შეგვიძლია აღვნიშნოთ, კოდის მიხედვით ამ ადამიანისთვის 2023 წელი ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი, რომ მიიღოს კონკრეტული შედეგები მის ცხოვრებაში, რასაც ბოლო 5 წლის მანძილზე ცდილობს, რომ ესე ვთქვათ, მოხდეს მის ცხოვრებაში, შემდეგი წელი ამის საშუალებას აძლევს, ამიტომაც წელს მიღებული გადაწყვეტილებები შემდეგ წელს უკვე მოუტანს ისეთ ცვლილებებს, ისეთ გარდაქმნებს, რომელიც მას ჭირდება. მოერიდოს თებერვლიდან მაისამდე პერიოდს, ეს ცოტათ ეს თქვით ენერგეტიკულად დაბალი პერიოდია მისთვის, როცა სასიცოცხლო ძალები ცოტა მცირდება, ხოლო მეხუთე თვიდან შემდეგი პერიოდის მანძილზე აქვს საკმაოდ ზრდადი წარმატების მომტანი პერიოდი და ამასაც თუ გამოიყენებს სასარგებლოდ მისთვის, საკმაოდ კარგი იქნება. დაბადების თარიღში აქვს ურთიერთობები, პარტნიორული ურთიერთობები, შებასამსახურებრივი ურთიერთობები, სადაც დასაბალანსებელი ექნება აი ამ წლების მანძილზე და ეს კონფლიქტური ურთიერთობები და პირისპირებები ან წინააღმდეგობები, რომელიც შეიძლება წარმოიქმნას, აუცილებლად უნდა გადაიჭრას მაისამდე, რომ ამას არ მოყვეს განსაკუთრებული გაბევრება და პრობლემის უფრო ესე ვთქვათ გლობალურ სფეროში გადასვლა. შემდეგი გახლავთ ემიგრანტი ქალბატონი, რომელიც იტალიაში ცხოვრობს, 1963 წელი, 19 ივლისი. ივლისი? 19 ივლისი და ოჯახში არის გაუგებრობა. როგორც მე მივხვდი და აინტერესებს, ანუ გამოსავალი ან მიზეზი აი ამ პრობლემის მე როგორც მივხვდი. ხო, ნახეთ როგორი რაღაცა არის აქ პრობლემა. მდგომარეობს წარსულში, იცით რა არის, ალბათ უნდა მისცეს ამ ადამიანმა საშუალება თავის ოჯახის წევრებს საკუთარ თავზე აიღოს პასუხისმგებლობა
მათ აიღონ საკუთარ თქმედებებზე, საკუთარ მოლოდინებზე პასუხისგებლობა და ზედმეტად არ უნდა ჩაერიოს და არ უნდა იყოს ის ადამიანი, ვინც ყველას ყველაფერს პრობლემას ესე ვთქვათ უგვარებს, იმიტომ რომ შეიძლება მოადუნოს მისი ოჯახის წევრები, გააზარმაცოს და შემდეგ უკვე მოუწიოს, რომ უფრო მეტი დაიხარჯოს, უფრო მეტი ინერვიულოს, უფრო მეტი განიცადოს. მის კოდში არის ის მდგომარეობა, რომ მას აქვს ეს გადაფარების სურვილი, რომ ყველა ესე ვთქვათ მოაქციოს თავის ფრთების ქვეშ, მაგრამ ეს ნაკლებად საჭირო პრობლემა ჯერ არ გადაწყდება, შესაბამისად უნდა ისწავლოს აი ამ პრობლემიდან საკუთარი თავის არიდების მეთოდები, განერიდოს, არ მიაქციოს ყურადღებას და ხანი შეეცადოს სხვა რაღაცაზე კონცენტრირდეს. ეს პრობლემა მარტივად მოგვარდება, როცა ეს ადამიანები თვითონ გადაწყვეტენ, თვითონ შეეცდებიან თავიანთი პრობლემების გადაწყვეტას. კარგით, გავესაუბროთ აბა მორიგ რადიო მსვენელს. აღამშვიდობის. გამარჯობათ. გამარჯობა, თქვენი სახელი? ლალი. ლალი. როგორ ხართ, ლალი? მე ძალიან კარგად ვარ. თავად შედავთ, რომ ძალიან კარგად ხარ და მიხარია თქვენი ფილმი. დიდი მადლობა თქვენს ასევე. კარგად ყოფნას. მოგესალმებით. მოგესალმებით. თქვენი დაბადების თარიღი? მე სხვა რაღაც მინდა კითხო თუ შეიძლება. კი ბატონო. აი თემა მოიტანა ახლა გადაცემა, ანუ დიახ. ხო, ეს ფოტოებთან დაკავშირებით მინდა რომ კითხოთ, ახლა აღარ არიან მშობლები და ძველი ალბომები ვიპოვე. იქ არიან ადამიანები, რომელთაც ზოგი საერთოდ არ ვიცნო. დიახ. ზოგი არის კი გარდაცვლილი არის, ნაცნობიც არის, მაგრამ აი ამ ფოტოებს როგორ მოვექცეთ? ეს ერთი ой ох гайтиша там заход гайтиша имени мог сам кавшёрдаева ки батон нахотаба იქნება და გაუმართლა და ხელახლა დაგვირეკა. მოგესალმებით. გამარჯობა. დიახ, გისმენთ? მე მარიამი ვარ. დიახ. ჩემი დაბადების თარიღი არის 1995 წლის 23 დეკემბერი. დიახ. რამდენი წლის ხართ? რეკომენდაციებს თქვენთან 26 წლის. 26 წლის. დიახ. Ну, то, когда мне интересует эта информация, ну, ყველაფერი მაინტერესებს, რა თქმა უნდა, ვერ შეძლებს ამის ეს სტრაფად მოგვარებას და რასაც მეტყვით, ну, მომავალ სამომავლოდ როგორ იქნება და კარიერას მაინტერესებს. ჰმმ, ძალიან კარგი. ახლა მუშაობთ? დიახ. კარგით. ერთი კითხვასაც დაგისვათ, თუ განიცდით სხვა ადამიანებისგან ნეგატიურ ზემოქმედებას, აი თქვენ გრძნობთ, რომ თქვენს ენერგიას ჭამენ, მიაქვთ წარიელდებით? დიახ, ხშირად გრძნობ ხოლმე, კი. კი ბატონო. ეს არის თქვენი მთავარი პრობლემა, რომ იცოდეთ, რომ თქვენი ენერგია დაცვის გარეშეა და თქვენი სიკეთეების მიტაცება ხდება იმ კონტაქტებისგან, რომელიც გაქვთ. როგორც სამსახურში, ასევე არა მარტო, ამიტომ პირველ რიგში ამისგან დაიცავით თავი. დანიშნეს. ეს არის შეიძლება რომ ანუ რა შეიძლება რომ გავაკეთო? კი ბატონო, ახლავე თილისმის ქვა მინერალს გირჩევთ, რა თქმა უნდა, სხვა უფრო მნიშვნელოვანი რეკომენდაციებისთვის უფრო სიღრმისეული შესავალი, მაგრამ მინერალს ახლა გამოგიცვლით, რომელიც თქვენთვის იქნება ყველაზე კარგი დამცავი. მადლობთ საერთოდ. დიდი მადლობა, ნახვამდის, ნახვამდის. კარგით, ნახეთ ახლა ესეთი რაღაც. დავიწყოთ პირველი ფოტოებიდან, რომელიც კი, ფოტოებზე რო პასუხი გავცეთ, იმიტომ საბჭოთ გაიჩიშა და ფოტოები, ანუ ჩვენ სახლში გარდაცვლილი ადამიანების ფოტოები, წინაპრების, უცნობი ადამიანების და ასე შემდეგ, რა როგორ უნდა მოპიქცეთ? პირველ რიგში უნდა გადავარჩიოთ ეს ფოტო სურათები და ძალიან სწორია, რომ ჩვენ წინაპრების, ჩვენი ახლობლების იმ ადამიანების, ვისაც ჩვენ კონტაქტი ქონდა, შევინახოთ. ავიღოთ ერთი ჩაოლებრივი ყუთი, სადაც ეს შეგვიძლია დავფაროთ და ეს ყველაფერი შეგვიძლია ჩავაწყოთ, ჩავალაგოთ, შევფუთოთ, შევკრათ და სადმე ესეთ მიზანშეწონილ ადგილას მსგავსი შესანახების თუ შევინახოთ, იმიტომ რომ შეიძლება გარკვეულ პერიოდში დაგვჭირდეს, გადავათვალიეროთ, ან ჩვენს შვილებს დაჭირდეს, რომ შემდეგ გადახედონ და ასე შემდეგ, ამიტომაც ეს მეხსიერება უნდა შევინახოთ. მეორე, უცნობი ადამიანების ფოტოები, რომელსაც
არ გზნობ თავს კარგად, ან იცით რომ მათთან სულად უცხო ადამიანები არიან, ასე ვთქვათ, გამოხატულები, შეგიძლიათ გადააგდოთ, შეგვიძლია დავხიოთ ამ შემთხვევაში. დავხიოთ შეგვიძლია. დავხიოთ შეგვიძლია. თუ კი ჩვენი ოჯახის წევრიც არის იმ ფოტოზე, ანუ შეგვიძლია დავხიოთ. თუ თვლით რომ ეს სურათი არ უნდა იყოს სახლში, შეგვიძლია ესე გჩვენებად გადავაგდოთ ამისი რაღაც განსაკუთრებული რიტუალური მოქმედება არ არის. მაგრამ სასურველია მაინც, რადგანაც ეს არის მეხსიერება, რადგანაც ამას გარკვეული კვალი აქვს თქვენს ოჯახზე, შეინახოთ და ეს შენახულოს თოთ ყუთში არანაირ ზემოქმედებას არ განახორციელებს არ თქვენზე, არ თქვენს ოჯახის წევრებზე და შემთხვევაში იქნებით დაცულები კონკრეტულ ყუთში, შეგიძლიათ ცელოფანით ეს თქვათ გარიდან შეკრათ, მოაქციოთ ეს თქვათ ვაკუუმის მდგომარეობაში და სრულად მშვიდად შეგიძლიათ იყოთ ამის შემდეგ. თუ დაგჭირდებათ რამე, შემდეგ გამოიყენოთ. რაც შეეხება მარიამს 1995-23-12 პირველი, რასაც ჩვენ ურჩევთ, რომ ეხლა ძალიან კარგი პერიოდი აქვს, როცა უნდა დააბალანსო საკუთარი თავი, საკუთარი შესაძლებლობები შემდეგი წლიდან, 2023 წლიდან მისთვის საკმაოდ დადებითი პერიოდი იწყება, როგორც კარიერული კუთხით, ასევე პარტნიორული ურთიერთობების თვალსაზრისით და ზოგადად გლობალურ ჭრილში არის მისთვის შედეგების მიღების პერიოდი, წარმატების მომტანი პერიოდი. უბრალოდ უნდა ერიდოს მეოთხე თვეს, ეს არის აპრილი, რომელ პერიოდშიც უნდა იყოს მაქსიმალურად ფრთხილად, არ უნდა მიიღოს განსაკუთრებული გადაწყვეტილებები, ხოლო შემდეგ, ანუ მეშვიდე, მერვე თვე, ეს არის მისთვის წარმატების მომტანი პერიოდები, როცა შეუძლია ახალ სამსახურზე, ახალ მიმართულებებზე, წარმატების ახალ ფორმებზე იფიქროს და შეუძლია განსაკუთრებული, ესე ვთქვათ, ნაბიჯების გადადგას ამ კუთხით. რადგანაც ამ ადამიანს აქვს დაცვის უნარის მოშლა დაბადებიდან, ანუ მას არ შეუძლია თავისი ენერგია დაიცვას, თავისი ესე ვთქვათ, მიღწევები დაიცვას და მის ენერგეტიკა შეიძლება პარაზიტები შემოეჩვიონ, რომელიც მუდმივად შეჭამენ. კარგი იქნება პირველ რიგში ატაროს იაშმა, ეს არის ესეთი მინერალი, განსაკუთრებით თეთრი იაშმას თუ ატარებს იასპი იაშმა, შეუძლია ესე ვთქვათ, ესეთი მინერალი ატაროს მეტწილად მის ენერგიას გაამყარებს და დაიცავს. სხვა ასე ვთქვათ რჩევებისთვის უკვე, რა თქმა უნდა, ექსპერტთან პირადი კონსულტაცია უკეთესი იქნება. მე აქვე მინდა სპიროზას ტელეფონის ნომერიც გავაჟღერო, 577-21-77, იმიტომ რომ მინერალებზე ვსაუბრობ და იგივე სპეციალისტთან დასაკავშირებლად აუცილებლად დაგჭირდებათ, მე ესე ვფიქრობ და გირჩევთ. და ისევ სურათების თემას მინდა დაუბრუნდე, ერთი კითხვა გამიჩნდა, ანუ როცა ადამიანი გარდაიცვლება, ხშირ შემთხვევაში ადრე უფრო ხდებოდა, მაგრამ ეხლაც არის ეს ტრადიცია შემორჩენილი, მის სურათს ადიდებენ და შემდეგ არის სახლში წარმოდგენილი და ეს რამდენად სწორი არის, იქნებ რაღაცა გარკვეული პერიოდი უნდა იყოს თავისთავად, მაგრამ ზოგს აქვს წლები. და არის ეს სურათი საჭირო რომ იყოს პირველ რიგში, აქ არის გარკვეული დაცვითი მექანიზმები, галерея არ უნდა იყოს სახში მოწყობილი. ანუ თუ არის ერთი ფოტო, თუ არის ეს ასე ვთქვათ, მისი მეხსიერებისთვის, მასთან ურთიერთობისთვის, პატივსაცემად ამ ადამიანისთვის სრულად მისაღებია. სასურველია რომ ეს არ იყოს ერთზე მეტი. ანუ შეიძლება ორი, მაგრამ არა მეტი. ხო, მთელი ოთახი, მთელი სახლი არ უნდა იყოს ამ ფოტოებით გარშემორტყმული. რაც შეეხება მისი მდებარეობა, მისი სადაც ჩვენ ლოცულობთ, თუ გაქვთ ხატების კუთხე, სადაც თქვენ აღავლენთ სხვადასხვა ასე ვთქვათ ლოცვით მდგომარეობას, ხო, და იხსენიებთ თქვენს წინაპრებს, იხსენიებთ თქვენ გარდაცვლილ ადამიანებს, იხსენიებთ მათ ამ ლოცვებში, შეგიძლიათ იქ განათავსოთ მათი ფოტოსურათი და შესაბამისად ეს მათთან კონტაქტისთვისაც ესე დაგეხმარებათ, თუ რა თქმა უნდა ისინი მართმედებლები იყვნენ, ან თუ თქვენ სხვა რელიგიის წარმომადგენელი ხართ, შესაბამისად იმ საოცავ ადგილას, იმ რიტუალურ ადგილას, სადაც მსგავს მოქმედებს აღავლენთ. ხოლო რაც შეეხება არ უნდა იყოს საძინებელში, რა თქმა უნდა, არ უნდა იყოს სამზარეულოში, შეიძლება იყოს ესე ვთქვათ მისაღებოთ, ახლაც თუმრებს ვიღებთ პატივსაცემად, ამაში ცუდი არაფერი არ არის, პირიქით ეს არის მეხსიერება. ვიმეორებ რომ არ უნდა იყოს галерея, არ უნდა იყოს წარმოდგენილი ყველა მდგომარეობაში, ყველა პოზაში და ასე შემდეგ. სასურველია ერთი მიზანშეწონილიც არის და მას ნეგატიური გავლენა სახლზე არ შეიძლება იქონიოს, იმიტომ რომ ეს ადამიანი, ვინ ჩვენი საყვარელი იყო, ვინც ესე ვთქვათ წინაპარი იყო ჩვენი და ვისთანაც კაი ურთიერთობა ჰქონდა, შესაბამისად დამცავ ფუნქციასაც ასრულებს სახლისთვის. გასაგებია, აუცილებლად გავითვალისწინებთ 1984 25 06.
სადამე ინცდილობს რომ ვაიბერზე დაგვიკავშირდეს. მილიონობით ზარი არის შემოსული ვაიბერზე, თუმცა მხოლოდ ამხოლოდ მოგწერეთ ვაიბერ ნომერზე. ფინანსური მდგომარეობა აინტერესებს. ეს ადამიანი ახლა იმყოფება განსაკუთრებულ, ასე ვთქვათ, რთულ მდგომარეობაში. შესაბამისად, 2023 წელი მიცემს საშუალებას, რომ აი ამ მდგომარეობებიდან ამოვიდეს, გამოვიდეს, ასე ვთქვათ, და განთავისუფლდეს იმ სიმძიმეებისგან, რომელიც მას აწუხებს. უბრალოდ ისე ვიმეორებ, რომ ამ ადამიანსაც კოდი აქვს შემდეგნაირი, რომ აპრილამდე ესეთი გადაწყვეტილებები არ უნდა მიიღოს, აპრილის შემდეგ უფრო მისი სიტუაცია, მისი ფინანსური მდგომარეობა მოწესრიგდება და იქნება უფრო მზრდადი. უბრალოდ მას აქვს სავარაუდოდ ან ფინანსები ნასისხები, ან გასისხებული, ან ასე შემდეგ, და აი ამ ყველაფერს თავისი ბარაკის ენერგია არის გატანებული, ასე ვთქვათ, წაღებული აქვს სხვას მისი წარმატების ენერგია. აი ეს ცოტა დასამუშავებელი, ამასე შემდეგ ეთერში ვისაუბროთ და ვნახოთ, აბა როგორ შეიძლება მსგავსი პრობლემების მოგვარება, იმიტომ რომ გადაყოლილი ხელს ბარაკა, ეს სახალ ხალხურად ცნობილი, ძალიან ცუდ ზემოქმედებას ახდენს, თუ ასე ვთქვათ, ესეთი ფაქტები დაფიქსირდა. საფლავებია ჩემს ეზოში, რადგან ახლოს სალოცავის ნანგრევები აქ, თხოვთ მომცეთ რჩევაო. გააჩნია ვისი საფლავები არის, ეს არის ჩვენი წინაპრების, თუ ეს არის ეს თქო საერთოდ უცხო ადამიანების. პირველ რიგში საფლავების აღება იქიდან არ არის რეკომენდირებული, უკეთესია რომ თქვენ წახვიდეთ სადღაც. ხო, ეს ხშირად არის საფლავები ყوار გავიტანე. უკეთ რაოდ გამიცი. ხო, რა შეიძლება შემდეგი? თუ ესეთი ადგილი არის წმინდა ადგილი საოცავთან ახლოს, ამ შემდეგ სასურველია რომ კონკრეტული ტერიტორია მოცილებული იყოს ამას რაღაცა. ამიტომ ჯობია რომ გაყიდოთ და იყიდოთ სხვაგან. ხო, ან ასე ვთქვათ, გადასცეთ კონკრეტულ ტერიტორიას საოცავებს და ასე შემდეგ. ეცადეთ ყოველთვის რომ ძალიან ახლო მდებარეობაში არ იყოთ, ну მინიმუმ 2 კილომეტრი მაინც იყოს დაშორება. თან რაღაცა რთულიც არის, მე მგონი, მე პირადად ძალიან გამიჭერდებოდა. თუ თქვენი წინაპრები საფლავე არის, თუ თქვენი ეს თქვათ წინაპრების სულები არის, მაგ შემთხვევაში ესეთ ნეგატიურ გავლენას არ იქონიებს არანაირად. ну гавитоц თუ ჩვენი წინაპრების ახლობლების საფლავე არის წარმოადგენილი და ჩვენი სისხლით ხორცელი ნაცავები არიან, მაშინ ეს ნეგატიურ გავლენას და საშიშროებას არ წარმოადგენს. თუ ეს სალოცავიც, ეს თქვა, თქვენი გვარის, თქვენი ოჯახის არის, მაგ შემთხვევაში შეიძლება იმ სივრცეში თანაბრად განაწილდეთ სოციალი და არა სოციალი მხარე. გავესაუბროთ კიდევ ერთ რადიო მსმენელს. საღამშიდობის. გამარჯობა. გამარჯობა. მოგესალმებით, ანზორ თაკო. მე ქვია ეკა, ეკატერინე საბუთებით 26 10 1996. კი ბატონო. ზოგადად რას მეტყვით, ჯერეთ მაინტერესებს და ისე უფრო პირადი. პარტნიორული ურთიერთობები, ხო? დიახ. კონკრეტულ თან თუ ზოგადად? ზოგადად. ანუ კონკრეტულთან მარა ვერ ვიტყვით, ხო? კარგი. ნახეთ, ერთ კითხვას დაგისვათ უბრალოდ. თქვენ ახლა უბრალოდ რამდენი წლის ხართ ახლა? 35-ის ვარ ახლა, 36-ის ხდები. კარგი, 6 წლის წინ რა მოხდა? 6 წლის წინ. 6-5 წლის წინ. პრინციპში კარგი პერიოდი მქონდა. კი. კარგი, აღმავლობის. პარტნიორულ ურთიერთობებში? უფრო დაყინვა. როგორ? დაყინვა ალბათ, რა ვიცი, შეჩერება. შეჩერება იყო მაშინ. ხო, კარგი. დიახ. მადლობა. მადლობა, დავალოდოთ პასუხს, ნახვამდის, ბედნიერად. ხო, ნახეთ როგორ არის ის ურთიერთობა, რომელიც ახლა გაქვთ 2023 წელს სრულიად შეიცვლის ფორმას. რაც ნიშნავს შემდეგს, რომ ან სრულიად დამთავრდება, განთავისუფლდება და წერტილი დაესმევა, ან გაგრძელდება უკვე უფრო ოფიციალურ, უფრო სწორ, უფრო კარგ განვითარებულ ფორმაში, ან იქნება თეთრსა და შავშორის კონკრეტული არჩევანი, ისეთ ფორმატში აღარ გაგრძელდება როგორც ახლა არის, ანუ კონკრეტული სწორი ფორმა მიეცემა. ამიტომაც შემდეგი 2023 წელი
თქვენთვის და ურთიერთობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავარჩიოთ რა არის კარგი, რა არის ცუდი, გვაწყობს თუ არა ეს ყველაფერი, არ გვაწყობს, შევიცვლებით საბოლოო ჯამში, არ შევიცვლებით და ასე შემდეგ. ანუ კონკრეტული დასკვნა გაკეთდება. ზოგადად თქვენს დაბადების თარიღში ბედის წერის კუთხით პრობლემები არსებობს, ანუ არის ეს თქვათ ემოციური გაუგებრობები, ემოციური შეუთავსებლობები და ასე შემდეგ, რაც ხელშემშლელი შეიძლება აღმოჩნდეს მარტო ურთიერთობაში, არამედ ზოგადად ურთიერთობების კუთხით. ეხლა თქვენ ფიქრობთ, რომ ესე არ არისო, მაგრამ შესაბამისად ესეა, იმიტომ რომ თუ გადახედავთ 2024 წლიდან 27 წლამდე თქვენს ცხოვრებას, რაზე საუბრობ? მოდი რა მხიარულად ვასრულებ ნელ-ნელა უკვე ჩვენს გადაცემას. და შემდეგი თემაც აქვე დავაანონსოთ. შემდეგ წელს ჩვენ შევეცდებით შევეხოთ მზისა და მთვარის დაბნელების კოლიდორს. შესაბამისად ასევე ვისაუბრებთ იმ პროგნოზებზე, რომელიც ძირითადად შეიძლება გაითვალისწინოს ჩვენმა მაყურებლებმა. და რა თქმა უნდა, უნდა გაითვალისწინოთ, რომ უახლოესი, სადაც ორი თვე იქნება საკმაოდ ისეთ რთული და ნეგატიური. მე ვატყობ, რომ ჩვენს მაყურებელს სურს გარკვეული თემები, აქვს გარკვეული კითხვები და თვითონ შეუძლიათ, რომ თემები შემოგთავაზონ და ჩვენ აუცილებლად ამ ყველა კითხვას და ამ თემებს გავითვალისწინებთ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მათთვის, რომ დავეხმაროთ. ამიტომაც თქვენთან შემოგთავაზეთ რეები, გაინტერესებთ რა იქნება თქვენთვის მნიშვნელოვანი. ჩვენ ვიცით, რომ კარგი ინფორმაციას გავწვით, მაგრამ თქვენს აუცილებლად თქვენს სურვილებს გავითვალისწინებთ, ასე რომ პრინციპში შეგიძლიათ მოგწეროთ მთელი კვირის განმავლობაში რაღაც გარკვეული თემები, რომელ თემაზე გსურთ, რომ ვისაუბროთ ოთხ შაბათს გადაცემაში გზაჯვარედინ და ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ, ხომ ასეა? ასპიროზას ტელეფონის ნომერს კიდევ ერთხელ გავიმეორებ: 577-21-77. და ნებისმიერი კითხვის შემთხვევაში შეგიძლიათ დაუკავშირდეთ და რა თქმა ბედნიერ ცხოვრებას გისურვებთ. მადლობა ანზორ დღევანდელი ჩვენი გადაცემისთვის და მადლობა თქვენ, მადლობა ჩვენს მაყურებელს და მსმენელს იმისთვის, რომ რადიო არ დაიდართოს ეთერში, უსმენდა და უყურებდა გადაცემას გზა ჯვარედინი. ჩვენი გადაცემა ერთი კვირით გემშვიდობება, შემდეგ 4 შაბათს 5 საათზე კვლავაც ერთგულად ხვდებით, არ დაიდართოს ეთერში დროებით.